იცოდეთ რომ ჩვენი შრომა ნამდვილად დაფასებულია კიდევ ერთხელ მადლობა ყველას და გიულწრფეთ. დაუდებელია თქვენი შრომა, ყველა სხვა დაჯილდოვდება მინისტრის მადლობის სიგელით და კიდევ ერთხელ მეც პირადად გისურვებთ მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ყოველდღიური მხარდაჭერა. სამინისტროს მედალიონით განსაკუთრებული დამსახურებისთვის ჯილდოვდება რუსთავის ცენტრის უფროსი ირმა ჭადლიშვილი. დღეს მსოფლიოს 80 ქვეყანა და მათ შორის საქართველო აღნიშნავს 112-ის დღეს. მოგეხსენებათ, რომ 112 შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების ერთ-ერთ მოწინავე ხაზზე დგას და დღეში დაახლოებით 10,000 მოქალაქის მზარს პასუხობს. განსაკუთრებით აღსანიშნავია პანდემიის გამწვავების პერიოდი, როდესაც 112 პასუხობდა დაახლოებით 30,000 მზარს და მიუხედავად ამისა 24 საათიან რეჟიმში კვალიფიციურ მომსახურებას უწევდა ყველა მოქალაქეს. 2020 წელს პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში აქტიური ჩართულობისათვის დღევანდელ დღეს 112 საერთაშორისო დღეს საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით დაჯილდოვდნენ 112-ის ოპერატორები. რა თქმა უნდა, ეს დაჯილდოება არის დამატებითი სტიმული ოპერატორებისათვის და პირადი შემადგენლობის სახელით მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ მინისტრს მხარდაჭერისათვის. შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ დაჯილდოვდი მედალიონით განსაკუთრებული დამსახურებისათვის, რაც ჩემთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და მოტივაცია უფრო დიდი შემართებით გავაგრძელო ჩემი საქმიანობა ხალხისა და ქვეყნის სამსახურში.